Napoli's cartwheel შემტევი ხვიჩა კვარაცხელია. Სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული გამოცემა goal.com-ის რეიტინგში, რომელიც იდეაში 2023 წლის ოქროს ბურთის მომავალ მფლობელს დაასახელებს და მანამდე პრეტენდენტთა შანსებს აფასებს, კვლავ დაწინაურდა. Neapolitan თავდასხმელი განახლებულ ჩამონათვალში მერვე ადგილს იკავებს. Და აღსანიშნავია, რომ დეკემბერში goal.com-მა 2023 წლის ოქროს ბურთის პრეტენდენტთა შორის კვარაცხელია მეცხრე ადგილზე დაასახელა, თუმცა ამის შემდეგ ქართულმა რეიტინგში მეათეზეც გადაინაცვლა. Ახლა კი ნაპოლის 22 წლის უკვე ფეხბურთელი ერთდროულად ორი პოზიციით დაწინაურდა. Მოცემული დროისთვის 2023 წლების სეზონში ხვიჩას ანგარიშზე საერთო ჯამში 13 გოლი და 15 საგოლე პასი აქვს. აქვე გეტყვით, რომ goal.com-ის რეიტინგის პირველ ათეულში სრულიად დამსახურებულად მოხვდა კვარაცხელიას თანაგუნდელი და პარტნიორი ვიქტორ ოსიმენიც. ჩამონათვალში მეცხრე ადგილს სწორედ ის იკავებს. 2023 წლის ოქროს ბურთის პრეტენდენტთა ტოპ ათეული, რომელიც goal.com-მა მიმდინარეთვისთვის შეადგინა, ესე გამოიყურება: ლიონელ მესი, კილიან მბაპე, ერლინგ ჰალანდი, რობერტ ლევანდოვსკი, ნეიმარი, მარკუს რეშფორდი, ვინისიუს ჯუნიორი, ხვიჩა კვარაცხელია, ვიქტორ ოსიმენი და ჯამალ მუსიალა, მიუნხენის ბაიერნის მოთამაშე. Საქართველოს საკალათბურთო ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი კი გოგა ბითაძე NBA-ში რჩება. ეს გუშინდელი კარგი ამბის გაგრძელება არის კიდევ ერთხელ. Კარიერას ამოსავლეთ კონფერენციის გუნდ ორლანდო მეჯიკში გააგრძელებს. აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაცია გუნდის ოფიციალურ ვებგვერდზეც გავრცელდა. გოგა ბითაძემანს ბევრი ისაუბრა, გარიგების დეტალები ჯერჯერობით უცნობია. Ზოგადად ამ გუნდის პოლიტიკიდან გამომდინარე ის არ საჯაროვდება და როგორც ცნობილია, სპორტსმენი ახალ გუნდში 25 ნომრიან მაისურს მოირგებს და მას მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვო.